მოგესალმებით, თვითონ მაყურებლებო, ეს არის არქი გეიმფორია. მე ვარ ბეკა და დღეს გვექნება ჩემი საჩუქრის, ჩემი საახალწლო საჩუქრის განხილვა და ასევე განფუთვა. ეს არის HyperX-ის მაუსი, არც თუ ისე ახალი 2018 წლის მოდელი არის. HyperX Pulse for Surge. ეგზუსტად. ესე იგი, მეგობრებო, ეს საჩუქარი მივიღე საახალწლოდ. Ну, вот что-то дазианებულია სამწუხაროდ მაღაზიაში მეტი არ იყო. Раз თავარია გაუხსნელი, ახალია, მაინტერესებს, რას წარმოადგენს ჩართულ მდგომარეობაში და ნავი ნახოთ რა, ჩემ ძველ მაუსებს მე მგონი აჯობებს და უცებ გავხსნათ მეგობრებო და ნახოთ შიგნით რა იქნება. 2018 წელს ყუთები სხვანაირად იფუთებოდა. ოპა, ნაკლეიკები. რაც არის, მაკულატურა. მაუსი თვითონ მაუსი, კაიცმია, ხოლის. მე მგონა მაუსი თვითონ უფრო შიგნით კი რაღაც წარწერები აქვს. კარგი. ეს აქ დავდოთ ჩვენი მეგობარი 5 როებით ეს აქ დავდოთ. Ну, ნაკლეიკები როგორც ყოველთვის ყველა მოწყობილებას მოყვება აქ რა რისთვის არის, გვეუბნებიან. და რა თქმა უნდა, მისი პროდუქცია თუ რა საწარმოებს HyperX-ი. ეს არის კლავიატურები, გეიმერული ჰედსეტ ყურსასმენები, ვიდეო ბარათები, SSD ბარათები და ფლეშკები, ფლეშ მეხსიერები. კლავიატურა თქვი? ხო, კლავიატურაც. გადავიდეთ უკვე თვით მაუსზე. ვიზუალურად ძალიან მომწონს. იმიტომ რომ დაახლოებით მსგავსი ტიპის მაუსი მაქვს ფორმით და ეს ცოტათი უფრო დაბერილი არის, ასე თქვა, მუცელი აქვს, რაც ჩემ შემთხვევაში კარგია, იმიტომ რომ ხელში კარგად ჩამიჯდება და ანუ ასე თქვა, თლიან ხელს დავდებ და ნაკლებად დამეხლება, რადგან ამ შემთხვევაში მაჯა აი ეს HyperX-ი მაქვს არ ეყოდნობა და ასე თქვა, მეღლება ხელი შედარებით რაღაც გარკვეული საათების შემდეგ, როდესაც თამაშობ რამე კონკრეტულ თამაშს. სადაც ასე თქვა, მაუსის აქტიურობა არის საჭირო რა. სპეციალური პლასტიკია, რომელიც თითის ანაბეჭდებს, ასე თქვა, არიტოვებს რა. ანუ ოდნახეთ, ოდნახეთ ცოტათი სველი ხელი რაც არ უნდა იყოს, რომ დაუსვა, ეთყობა და ეგრევე ქრება რა. ავაძოთ ცელოფნები ოქვევიდან. იმედია ღილაკები ჩემთვის ასურველ პოზიციაზე იქნება განლაგებული, ანუ აქ შეჩეული ვარ, აქ ცოტა სხვადასხვანაირად მაქვს, მაგრამ ორივეზე შევეჩვენ. Ну, ეს მეგობრებო არის ჩინური ხლამი, ესეც რაღაცა რედრაგონის ხლამი. მაუსი მეგობრებო თვითონ ну, დიდეთ ახალ წონით არ განსხვავდება. ოდნავ ძიმი არის. ოდნავ ძიმი არის ჩემს მაუსთან შედარებით. Ух, რა кайია. დავაოცროთ. ძალიან კარგი ფორმისა და ვიზუალის არის. თქვენ თუნდაც ხედავთ ეხლა. აი ამ ას გულისხმობდი წეღაროა მოდი მუცელი, რომელიც აქვს მას. და ჩემ შემთხვევაში მე მგონი ეს კარგი იქნება, იმიტომ რომ ჩემ ძველ მაუს მუცელი საერთოდ არ აქვს, ანუ ყოველ შემთხვევაში ამასთან შედარებით პატარა აქვს. და რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ ეს კარგი იქნება რა. ხელში კარგად დაჭდება. რაც მე მაგალითად ამ მაუსში ჯერჯერობით ხიბლავს, ეს არის RGB განათება, რომელიც მას ასე ვთქვათ 360 გრადუსით დაყვება. ამას შევაერთებ და ნახავ ახლავე. ოუ, წავიდა. ჩაირთო, მეგობრებო, ნახეთ როგორ ანათებს HyperX-ი. რეჟიმები აქვს ჩვეულებრივად, შეგიძლიათ მართოთ ასე ვთქვათ, მეტაციმი ერთ ფერში, ასეში ბევრი კომბინაციები შეგიძლიათ გააკეთოთ რა. მაგრამ ძალიან მახარებს მაუსი, როდესაც აი ეს ლამაზად ანათებს ყველა მხრიდან და რა ვიცი, არ ძალიან გადატვირთული არაა თავისი RGB განათებით და თან პლუს მაგას ჩემთვის აი ახლა ეს ყველაფერი არის სრულიად კომფორტული. რა შეეხება ახლა ხელში ჭერას. აი, როგორც გითხარით, აი მართლაც ეგრია. აი იმენა, აი ხელის გული მიდევს. ხელის გული მიდევს, აი ჩემ ძველ მაუსთან შედარებით ხელის გული კარგად მიდევს, ანუ მიდევს უბრალოდ არ. რა შეეხება DPI-ს, რაც საკმაოდ მნიშვნელოვანი არის, ეს არის ამას აქვს მეუბნებო 16000 DPI აქვს, კი ბატონო. ჩემ ძველ მაუსს, რომელსაც თამაშებს, ანუ ასე ვთქვათ, სროლებში ვიღებ ხოლმე, აქვს 7200. ჩემი აზრით, ჯერჯერობით, ანუ პირველი შეხედვით და პირველი დათვალიერებით, მე ეს მაუსი საკმაოდ მომწონს. თან როგორც უკვე გითხარით, ეს არის ჩემი საახალწლო საჩუქარი და რა თქმა უნდა, მეგობრებო, ნაჩუქარს კმილი არ გაესინჯება. მადლობა ჩემს მეუღლეს, ვინც მაჩუქარს ამანებიურებს მოკლედ საჩუქრებით რა. ხო, და მადლობა,
მადლობა, რა თქმა უნდა, საჩუ ქრისტეს და იმედია ვისიამოვნებთ ნამდვილად ამ გეიმერული მაუსი. მოკლედ, მეგობრებო, ჩემი თხოვნა იქნება, რომ დალაიკოთ ეს ვიდეო მოტივაციისთვის, რა თქმა უნდა, და დაწეროთ კომენტარი, ვის რა მაუსი გაქვთ. სახელი, აი როგორც ეს წერია სახელი, ზუსტად ეგრეთ ამიწერეთ სახელი, რომ ანუ გავიგებ, ასე ვთქვათ, რა მაუსები არის, ასე ვთქვათ, აქტუალური. რომ შესაძლებელია რაღაც პერიოდის შემდეგ გადავწყვიტო, რომ მეც ან გამოვცვალო, ან რამე უკეთესი ვიყიდო კიდე და თქვენს ჩევებს გავითვალისწინებ. მადლობა ყველას ყურადღებისთვის, დროებით მეგობრებო და არ დაგავიწყოთ რა თქმა უნდა ლაიკი. აბა ჰე, წარმატებების ყველას.